კულტურის სამინისტროში ბაგრატის ტაძრის სარესტავრაციო პროექტის პრეზენტაცია დასრულდა. ისტორიული ტაძრის პროექტი ჟურნალისტების წინაშე ნიკოლოზ რურუამ და UNESCO-ს მასშტაბური და მნიშვნელოვანი პროექტების ავტორმა და კონსულტანტმა ანდრეა ბრუნობდა კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა წარადგინეს. კულტურის სამინისტროში გამართულ პრეზენტაციაზე UNESCO-ს წარმომადგენელმა ანდრეა ბრუნომ ხაზგასმით აღნიშნა, რომ რესტავრირებული ბაგრატის ტაძარი UNESCO-ს ძეგლთა ნუსხაში აუცილებლად დარჩება. პრეზენტაციას ხელოვნებათ მცოდნეები და ისტორიკოსები ესწრებოდნენ. ნაწილი აცხადებდა, რომ ტაძრის რესტავრაცია არ უნდა მოხდეს, რის არგუმენტადაც UNESCO-ს ძეგლთა ნუსხიდან ამოღებას ასახელებდნენ. შეხვედრას საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, რომლებმაც განაცხადეს, რომ პროექტი საპატრიარქოსთან შეთანხმებულია და მოლაპარაკება მხოლოდ ტაძრის დასავლეთ ნაწილის რესტავრაციაზე მიმდინარეობს. მე გადავხედე იმ მასალებს, რომლებიც ბაგრატის ისტორიას მოგვითხრობს და იმ კრიტერიუმებს, რომლითაც ტაძარი UNESCO-ს სიაში მოხვდა. ყველა კრიტერიუმი ჩვენს მიერ არის დაცული. პირველად, რომ ტაძარი ვნახე 2 წლის წინ, ფიქრობდი, რომ ეს ნანგრევები იქნებოდა, თუმცა ამ სანახაობით მართლაც გავოცდი. ბაგრატმა, როგორც დანარჩენმა საქართველომ, სწორედ თავის ხელზე გადაიტანა მრავალი უსამართლობა, მრავალი თავდასხმა, მრავალი ტკივილი, ნგრევა, მაგრამ ბოლომდე მაინც იდგა თუნდაც ნანგრევების სახით. ჩემი აზრით და ამაში მე მარტო არა ვარ, ამას ეთანხმება უმრავლესობა, ჩვენი საზოგადოებისა და ეკლესია, რაც მთავარია, რომ ბაგრატი უნდა აღდგეს ისე, როგორც ის იყო, უნდა იფუნქციონირებს იმ ფუნქციით, რითიც ის ფუნქციონირებდა. ძალიან არსებითი შეხვედრა, იმიტომ რომ წლებით მანძილზე მიმდინარე სამუშაოები თეორიული, არქეოლოგიური, მეთოდოლოგიური ფაქტორად დღეს კიდევ ერთხელ შეჯამებულად ითქვა და აიხსნა. ასე რომ ის კითხვები, რომელიც იყო დღეს ბევრი მოხსნილია, მე ვფიქრობ, რომ სრულად მოხსნილია, იმიტომ რომ ის გაუგებრობა, რომელიც ძდევდა ამას, პასუხგაცემულია და ვფიქრობ, ყველა დარწმუნდა, რომ პროექტი ძალიან ჯანსაღ გზაზე დგას. მშენებლობა, რომელიც ხორციელდება და მიმდინარეობს დღესაც აღმოსავლეთით, ჩრდილო სამხრეთ მკლავებსა და გუმათის ხელზე, ეს არის იმ ომხრივი კომისიის მიერ შეთანხმებული პროექტის ნაწილი, რომელიც გააკეთა აზგანსვენებულმა ვანო გრემელაშვილმა და რომელიც იქნა ჩვენთან ორხრივად შეთანხმებული. ამიტომაც ეს ნაწილი არის გაგრძელებადი, ხოლო დასავლეთი ნაწილი უნდა მოხდეს მისი შეთანხმება და ამის შემდეგ შეიძლება მისი უკვე მშენებლობის განახლება. შეიძლება ასე თქვა, მნიშვნელობა აქვს იმას, რომ აქ გაკეთდება ისეთი რესტავრაცია, რომელიც შეიძლება რესტავრაციის ისტორიაში როგორც სამინისტროს შევიდეს და შეიძლება ამიტომ თქვა ამოვარდეს ამის რა უფრო მნიშვნელოვანია. ნებირადად იმაში ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ამ ოთხი ძეგლიდან ბაგრატი არ ამოვარდეს.